Kingsguard მეფის გვარდია ეს არის ვესტეროსის ყველაზე ელიტარული სამხედრო ორდენი, რომლის ერთადერთი მოვალეობა მეფისა და მისი ოჯახის სიცოცხლის დაცვაა. ორდენი დედოფალმა ვისენია ტარგარიენმა დააარსა და მასში მკაცრად 7 რაინდი მსახურობს. მათ თეთრ მანტიებს უწოდებენ და ღამის გუშაგების მსგავსად სიცოცხლის ბოლომდე ეკრძალებათ დაქორწინება, მიწების, ტიტულებისა და შვილების ყოლა. სერიალ სამეფო კარის თამაშებში გვარდია არაერთ საკვანძო მომენტში ფიგურირებს. ჩვენ ვხედავთ ორდენის ლეგენდარულ წევრებს, ჯეიმი ლანისტერსა და ბარის თანსელმის. სერიალში კარგად ჩანს ორდენის მორალური დეგრადაცია, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც მეფე ჯოფრიმ სერ ბარისთასი პენსიაზე გაუშვა, რაც ფიცის უპრეცედენტო დარღვევა იყო. წიგნებში მეფის გვარდიის ისტორიასა და შიდა სტრუქტურას ბევრად დიდი ადგილი ეთმობა. თეთრი წიგნი, წითელ ციხესიმაგრეში ინახება ძმობის წიგნი, სადაც ლორდ კომანდორი ოქროს მელნით აღწერს ყოველი თეთრი რაინდის ცხოვრებას, გმირობებსა და სიკვდილს. ლეგენდარული წარსული, ტექსტში ხშირად არის ნოსტალგიით ნახსენები ტარგარიენების დროინდელი გვარდია, სადაც ისეთი მითიური მებრძოლები მსახურობდნენ, როგორებიც იყვნენ სერ არტურ დეინი, დილის რაინდი და სერ ჯერალდ ჰაიტაუერი. პოლიტიკური იარაღი, ლანისტერების მმართველობისას ორდენი კარგავს წმინდა რეპუტაციას. სერსეი გვარდიაში ხალხს ნიშნავს არა რაინდული ღირსების, არამედ პირადი ერთგულების მიხედვით, რის გამოც თეთრი მანტიების პრესტიჟი საგრძნობლად ეცემა.